მოგესალმებით, ამ ვიდეოში ძალიან მარტივად ვნახავთ თუ როგორ შეგვიძლია ვიპოვოთ ინფორმაცია ამა თუ იმ coin-ზე, რომლის ვაჭრობაც შესაძლებელია MEXC-ზე. მაგრამ სანამ უშუალოდ გადავალთ ამ ვიდეოზე, მანამდე არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ უნდა დავრეგისტრირდეთ Pixel Academy-ის რეფერალური ლინკით MEXC-ის პლატფორმაზე. ამისთვის Pixel Academy-ის Facebook გვერდზე ნებისმიერი პოსტის ქვეშ ვაწვევით ამ ლინკს, სადაც გადავდივართ მოკლედ სარეგისტრაციო ველში. სარეგისტრაციო ველი აუცილებლად უნდა მოიცავდეს MEXC-ის და Pixel Academy-ის პარტნიორობის ლინკს, როგორც აქ არის მოცემული ეკრანზე და აწვევით Register Now-ს, ანუ ეხლავე დარეგისტრირებას და სადაც ამოწმებთ მოკლედ ნამდვილად ხართ თუ არა ჩვენი რეფერალით დარეგისტრირებული. ეხლა კი გადავიდეთ უშუალოდ საქმეზე, რაზეც ვსაუბრობდით წინა ვიდეოშიც. მოკლედ, როდესაც დავაწვევით მარკეტს, აქ ჩანს ძალიან ბევრი coin-ი, ამათი დახარისხების შესახებ ჩვენ ინფორმაცია უკვე გვაქვს, რა როგორ ვნახოთ. ეხლა შეგვიძლია ავირჩიოთ რომელიმე coin-ი და როდესაც ავირჩევთ ამ coin-ს, გადავდივართ მოკლედ სავაჭრო პლატფორმაზე და სანამ ივაჭრებთ ნებისმიერი coin-ით, აუცილებელია ზოგადად მოკლე ინფორმაცია მაინც ნახოთ ამ coin-თან დაკავშირებით. აი ამ შემთხვევაში დააწვევით info-ს და info-სთან დაკავშირებით მოკლედ არის აქ რამოდენიმე ფაქტორი. ერთი არის ძალიან მოკლე აღწერა, შემდეგ გვაქვს მე რამდენი ადგილზე არის MEXC-ის სავაჭრო პლატფორმაზე, ბაზრის კაპიტალიზაცია რამდენია, ასევე მნიშვნელოვანია ნახოთ სექტორი, ანუ რა სექტორს მიეკუთვნება. ამ შემთხვევაში ეს coin მიეკუთვნება AI სექტორს, რომელიც ძალიან აქტუალური სექტორია და ასევე სექტორების მიხედვით თუ როგორ უნდა ავარჩიოთ პროექტები, რა რისკს შეიცავს ეს პროექტები, მოკლედ ამის შესახებ ჩვენ გვაქვს კრიპტოლომის კურსი, სადაც დეტალურად გაივლით მოკლედ ამ coin-ების ანალიზს, თუმცა უცებ თუ გინდათ რომ ნახოთ რამოდენიმე პარამეტრი MEXC-ის პლატფორმაზე, ესეც ხელმისაწვდომია. ასევე თქვენ შეგიძლიათ ნახოთ სოციალური ქსელები, რა სოციალური ქსელები აქვს ამ coin-ს და ასევე შეგიძლიათ ნახოთ მოკლედ ოფიციალური არხები და უფრო დეტალური, ასე ვთქვათ, ანალიზისთვის კი იცით მოკლედ რა როგორ უნდა გააკეთოთ. მოკლედ ამ ვიდეოსთან დაკავშირებით სულ ეს იყო და რაც მთავარია არ უნდა დაგავიწყდეთ MEXC-ის პლატფორმაზე Pixel Academy-ის რეფერალური ლინკით დარეგისტრირება. შევხვდებით შემდეგ ვიდეომდე. დროებით.